Tinualis regimul s-a plădit și smim de bare teritoria zei sa ocupație ochazi se grețo de bult delimitație demarcație zganactops. Tunța imis gamorom cartulim care s-a zgors arahia repzde tinualis regions. S-a cartul și matin lobașigani hilos arahia rebuli heli suplebat și visrom samșa obit salam hriv regim și țarmoe bautops. Canțha de bat tinualis se grețo de bult sa zgors samsa horus hamzuhanelis muad gilem gageta. Robert Gazauma region și mintinare procese bizgasat snobat arguista de dit și oris gavlebul sa ocupa Хазе, руси журналисты обимеицуя. Вопрос делимитации, демаркации, вопрос очень злободневный для нас, потому что грузинская сторона не признает республику Южная Осетия, соответственно, не признает наши границы, и нам приходится в одностороннем порядке проводить делимитацию, потом, как вы видите, на этом участке демаркации государственной границы. Делимитация, демаркация государственной границы занимается непосредственно республика Южная Осетия при поддержке подрядчиков, которые помогают нам в этом деле. Казаевма саокупацио хазис дарговис гахширебул фактебзе цисаобрами ситкмит адгилобривеби ეგრეწოდებულ საზღვარს ხშირ შემთხვევაში მიწების დამუშავების ან პირუტყვის წემსვის დროს არღვევენ, თუმცა მისივე თქმით ხშირია მისი გამიზნულად გადალახვის შემთხვევებით. Რუ ჟურნალისტებთან საუბარში გაზაევმა განმარტა, რომ ეგრეწოდებული საზღვრის გავლება საბჭოთა კავშირის დროს შექმნილი რუკის მიხედვით მოხდა. СССР, где четко обозначена линия прохождения административной границы Югославской автономной области. Нарушители бывают практически ежедневно, нарушители задерживают. В принципе, на охранную границу на участке с Грузией делегирован на пограничное управление ФСБ России. Საოკუპაციო ზოლთან რუსი ჟურნალისტების პრესტური დღეს საქართველოს პარლამენტში განხილვის თემად იქცა. ნაციონალური მოძრაობის წევრი გიგი წერეთელი არაღიარებული რეჟიმის წარმომადგენელთა განცხადებებს დამცინავს უწოდებს და 2008 წელს ხელმოწერილ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებაზე საუბრობს, რომელიც დეპუტატის თქმით დღემდე არ სრულდება. საპარლამენტო უმცირესობა ხელისუფლებას თმენის პოლიტიკაზე უარის თქმას და ქმედითი ნაბიჯების გადადგმას ურჩევს. სამწუხაროდ ეს არის გარკვეული, ალბათ ლოგიკური გაგრძელება იმისა, რაც მანამდე ხდებოდა, აქეთ გვედავებიან იმასთან დაკავშირებით, თუ ვიღაც ეგ არ ეხმარება. Მე ნამდვილად ვფიქრობ, რომ საჭირო ალბათ აქტიური, სერიოზული არამხოლოდ ოპონირება, არამედ გამოხატვა პოზიციის პირველდღეში საქართველოს ხელისუფლების და ამაში ჩვენც ვართ დანაზიარი. Amaci, naramgunia, ragața gazgoeba condes, rusetis, amgoar mukvedebepta, da, pirispire bașia. Sa parlamento umravlisoba, umsiresobis, criticis obiecti, trez ocupații, canonișet, friz gambacgahta, național rimodrobis, eurtagans, hadebit, rusetis, mhridan, șim, hodrina, bidjebi, amdrum de argadet, mulașe, se bam set matit, mit, ocupant cu aganestan, mi marte bași, ertianim, catri poziții, ceamu, alibe bada, o lac medebaze, adecvatori, reagire bazagiro. Rusetim, agzeleps, am has, samsoharot, ruset. Არც ერთი ნაბიჯი არ გადაუდგია, მიუხედავად იმისა, რომ საქართველომ რაღაცა ნაბიჯები გადადგა, ეს თქვენი გადმოსახედიდან ასეა, გარდა იმისა, რომ ფრენები აღდგა, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ფრენები ეხლაც აღდგარია, ჩვენ პარლამენტი არ ვიყავით ერთიანი, თუ არ დავაფიქსირეთ ერთიანი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით, გარწმუნებთ, არანაირი რუსეთთან რაღაც რბილი საუბარი, არანაირი შერბილება ოკუპაციის კანონის არ უშველის იმ თემას, რასაც ქვია Sopel Dicis მიმდებარედ ადმინისტრაციული საზღვრის გადმოწევა ოკუპანტებმა დაახლოებით ერთი თვის წინ დაიწყეს და ტერიტორია მავთულ ხლართებით შემოღობეს. ოკუპირებულ ზონაში მოექცა მიწის ნაკვეთები, საძოვრები, სასაფლაო სარწყავი წყლის სათავე ნაგებობა და რამდენიმე საცხოვრებელი სახლი. შექმნილ ვითარებაზე განცხადება დღეს პარლამენტის თავმჯდომარემაც გააკეთა. დავით ოსუფაშვილის თქმით, ოკუპაცია ქვეყნის პრობლემაა და განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მიუხედავად მას საერთო ძალისხმევით გამკლავება სჭირდება, რაც შეეხება ოკუპაციის კანონს. უსუფაშვილის განცხადებით, მართველი პარტია ნაციონალური მოძრაობის ინიციატივებს ამ დრომდე ელოდება. საერთო და მნიშვნელოვანი საკითხი, როგორიცაა ოკუპაცია, რომელსაც თუ ქვეყანა ერთიანად არ შევერკინეთ, ისე არაფერი არ გამოგვივა ამ საკითხში, და ოკუპაციას ქვეყანა უნდა გაუმკლავდეს. Ნაციონალური მოძრაობა რო ვერ გაუმკლავდა, ეს ანიშნავს იმას, რომ ქართული ოცნება გაუმკლავდება, როგორც პოლიტიკური ძალა. Სახელმწიფო უნდა გაუმკლავდეს. საოკუპაციო ზოლში მცხოვრები მოსახლეობა დახმარებას ხელისუფლებას თხოვს. ივანიშვილის მთავრობა კი რეაგირებას საერთაშორისო საზოგადოების განელის. შექმნილი ვითარების შესახებ ინფორმირებული არიან საერთაშორისო ორგანიზაციები და პარტნიორი ქვეყნები. ამერიკის ელჩი საქართველოში, რომელიც დღეს შიდა ქართლში იმყოფებოდა, აცხადებს, რომ ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესები დიდ პოლიტიკას არ უნდა ეწირებოდეს.